Municipalitatis 2017 წლის ბიუჯეტი 8 მილიონ ნახევარი ლარით განისაზღვრა. Municipalitatis გამგებლის ზაზა გულიაშვილის განცხადებით თანხების დიდი ნაწილი ისევე როგორც წინა წელსაც ინფრასტრუქტურულ პროექტებს მოხმარდება. 2017 წლის ბიუჯეტი დამტკიცდა ხაშურშიც. Municipalitatis მთავარი ფინანსური დოკუმენტი წინა წელთან შედარებით გაიზარდა და მთლიანობაში 10 მილიონ 500 000 ლარი შეადგინა. Გამგებლის გიორგი გურესპაშვილის განცხადებით 2017 წელსაც მთავარი აქცენტები ინფრასტრუქტურულ პროექტების განხორციელებაზე გაკეთდება. 10 მილიონ 500 000 ლარზე მეტი წინა წელთან შედარებით მატება, მაგრამ თუ შევადარებთ ბიუჯეტს, რომელიც იყო ადგილობრივ ხელისუფლებაში ქართული მეცნობის გუნდის მოსვლამდე, გაზრდილია დაახლოებით 2 მილიონი ლარი, რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია. ბიუჯეტში აქცენტები გაკეთებულია ისევ და ისევ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე, სოციალურ პაკეტებზე, მაქსიმალურად არის შემცირებული სახელმწიფო ფონდი და ადმინისტრაციული ხარჯები, რაც გადანაწილდა, როგორც ვთქვით, სხვა კაპიტალურ ხარჯებში. Ჩვენ პრიორიტეტები გვაქვს გაკეთებული 2017-2020 წლის პრიორიტეტები, სადაც განსაზღვრული გვაქვს წყლები, საბავშვო ბაღები, ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე გზების რეაბილიტაცია, მოასფალტება და 8 მილიონი ნახევრით არის ჩვენი ბიუჯეტი დაგეგმილი, პლუს ამას დაემატება რეფონდებიდან მოთხოვნილი თანხა 3 მილიონი ნახევარზე მეტი და დროთა განმავლობაში დამატებით შემოსავლები ექნება მუნიციპალიტეტს და ესე ვთქვათ, მე მე-3 მე-4 კვარტალში გვეცოდნება მთლიანად 2017 წლის ბიუჯეტი რა თანხა იქნება ზუსტად.